ქართმის გაზაფხულის როლები არის, თამამად ვიტყვი, რომ ჩემი ფავორიტი, გინდ სტარტერი დაუძახეთ, გინდ ხემსი დაუძახეთ, რაც გინდათ ის დაუძახეთ, მაგრამ ძალიან მაგარია. სოია სოუსს დავუმატოთ თაფლი, მოვაწუროთ ლიმონი და მოვაყაროთ მარილი. კარგად ავურიოთ. ქათმის ფილე დავჭრათ მოგრძო ნაჭრებად და ჩავალაგოთ სოუსში, დავამარინადოთ დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში. დავბრაწოთ ფილე ორივე მხრიდან, ხოლო ადუღებულ წყალში მოვათავსოთ ბრინჯის ნუდლსი და გავაჩეროთ 7 წუთის განმავლობაში. არ მოხარშოთ. რადგან ყველა ინგრედიენტი მზად არის და ადგილზეა, შეგვიძლია გადავიდეთ როლების აწყობაზე. ეს ქათმის ფილე ასე უბრალოდ საჭმელადაც ისეთი გემრიელია, რომ ლამის სულ შემომეჭამა. ბრინჯის ფირფიტები დავასველოთ თბილ წყალში არა უმეტეს 5 წამისა. გადავიტანოთ კომბოსტუ ან სალათის ფურცელი, დავუმატოთ წვრილად დაჭრილი კიტრი, სტაფილო, ნუდლსი, ქათამი ოდნავ მოშორებით და გადავიდეთ შეხვევაზე, აი ასე მოკეცეთ პირველ ფენად, შემდეგ გადაუკეცეთ გვერდები და უკვე ქათმის მიმართულებით გადაახვიეთ. აი ასე მარტივად იხვევა სპრინგ როლები. ზოგადად ქათამი ძალიან მიყვარს ტკბილცხარე სოუსთან და არც ეს არის გამონაკლისი. არ იცით, იმიტომ რომ საღამო არის, ძალიან მშიოდა, რაღაც მძიმე საჭმელი არ მინდოდა, თან ისეთიც მინდოდა, რომ გემრიელი ყოფილიყო და მომწონებოდა და იმიტო არ მეჭამა, რომ მეჭამა და მოკლედ ეს არის იდეალური არჩევანი, იმიტომ რომ ცოტა ფრეში კი არა, ძალიან ფრეში არის, უბრალოდ ახლა სოია სოუსი რადგან გავუკეთე ქათამს, აი მაინც და მაინც აღარ აფრეშებს სიტუაციას.